მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ვაკეში და მივდივართ ინტერვიუს ჩასაწერად საქართველოში ინდური კულტურის ცენტრ ლახშმის დამაარსებელთან ნინო კრავეიშვილთან. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მოგესალმები, მარიამ. ქალბატონო ნინო, როდიდან დაიწყო ინდოეთისადმი თქვენი სიყვარული? პირველ რიგში მიხარია, რომ ეს თემა აირჩიე, მარიამ. მადლობა შენ ამისთვის. რაც ეხება ინდოეთისადმი სიყვარულს, ფაქტიურად რაც თავი მახსოვს ასია, საკმაოდ ღრმად შორეულ ბავშვობიდან დაიწყო ეს ყველაფერი. თავდაპირველად ეს იყო, რა თქმა უნდა, ინდური ფილმების გავლენა, ჩემ ცხოვრებაში ინდური ფილმებიდან გაჩნდა, ამას ყოველთვის უსვამ ხაზს. ხოლო თუ ჩვენ საუბრობთ ღრმა ინტერესზე გაცილებით, ეს რა თქმა უნდა მოგვიანებით მოვიდა. შემდგომ, როდესაც ძალიან ბევრი წავიკითხე, ბევრი მოისმინე, ბევრი ნახე ვიდეო მასალა ამ საოცარი ქვეყნის შესახებ და შემდეგ აი ესეთი ბავშვური ინტერესი, აი ამ საოცარ ფერადი და ძალიან საინტერესო ქვეყნის მიმართ თანდათანობით გადაიზარდა უკვე განსხვავებული ინტერესში და მე უკვე ეს ყველაფერი იქცა რაღაცნაირად უცებ ყოველდღიურ საქმიანობად, ასე რომ ფაქტურად ბავშვობიდან მოყოლებული დღემდე სიყვარული ამ ქვეყნის მიმართ არ განელებულა და ვფიქრობ, რომ ასე იქნება კიდევ კარგა ხანი. ინდოეთში ნამყოფი ხართ? კი, ინდოეთში ბევრჯერ ყოფილ ვარ, ზოგადად ეს იყო ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული ოცნება ამ ქვეყნის ნახვა და მე მწამს ღრმად, რომ ყველა ოცნება, რომელსაც გულით ატარებ ადამიანი, რომლისთვისაც რაღაც შრომას, ენერგიას დებ, ერთ დღესაც აუცილებლად ახდება. ჩემ შემთხვევაშიც ასეთი ოცნება იყო ინდოეთი და ეს მოგვიანებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ასრულდა. ალბათ გარკვეული დრო დაჭირდა ამ ყველაფერს, მაგრამ ალბათ ასე უნდა ყოფილიყო იმისთვის, რომ ზუსტად ისე მომხდარიყო, როგორც მოხდა ეს ყველაფერი. რამდენიმე წლის წინ ფესტივალით ასამ ლახშმისთან ერთად მიგვიწვიეს ინდოეთში ქართულ ინდურ ფესტივალზე და ყველაფერი ეს ორმაგი ბედნიერება იყო, ასე ვთქვათ. და ეს იყო საოცარი განუმეორებელი შთაბეჭდილებები. მოგვიანებით შემდეგ კიდევ რამდენიმეჯერ ვეწვიე ინდოეთს, უკვე მეგობრებთან ერთად. შენ იცი, რომ ეს არის უზარმაზარი ქვეყანა და ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან დიდი ტერიტორიულად და მისი 1 და 2 ნახვით, ასე ვთქვათ, რომ გაეცნო და შეისწავლო შეუძლებელია, ამიტომ, რა ვიცი, გავაგრძელებ კიდევ ალბათ მოგზაურობებს და ოდესმე ალბათ ბოლოში გავა. რა თქმა უნდა გააგრძელოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ინდოეთი არის ძალიან ფერადი ქვეყანა და გამორჩეული. ქალბატონო ნინო, რა არის ინდური ცეკვა? ინდური ცეკვა, შენ იცი რაც არის ინდური ცეკვა, მაგრამ ამ კითხვას მისვამ ინტერვიუსთვის. როდესაც ინდურ ცეკვაზე ვსაუბრობთ, ფაქტია, რომ მოვიაზრებთ ინდურ კლასიკურ ცეკვას, ხო? ასეა, ხო? ინდური კლასიკურ ცეკვაშიც არის ალბათ ყველაზე უფრო მიღებული, ყველაზე უფრო გამორჩეული, უფრო ვიტყოდი, გავრცელებული ინდოეთშიც კი სახეობა, ეს არის ფარატნატიამი. ფარატნატიამი თარგმანში თვითონ ინდოეთის ცეკვას ნიშნავს და შესაბამისად ის მიიჩნევა ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ ცეკვად. ეს არის ცეკვა, რომელსაც ყველა განსაკუთრებით სამხრეთ ინდოეთში ბავშვობიდანვე უფლებიან და პატარა ასაკშივე იწვევენ ამ ცეკვის შესწავლას. თუმცა გარდა ფარატნატიამისა ძალიან ბევრ ინდურ ცეკვას აქვს კლასიკური ცეკვის სტატუსი მინიჭებული, ფილმებიდან ბევრი მათგანი იცის ქართულმა საზოგადოებამაც, ეს არის კათაკი, ეს არის კათაკალი, ეს არის კუჩიპუდი, ეს არის ოდისი და ძალიან ბევრი, სხვათა შორის 28 შტატია და ფაქტიურად ყველა შტატს თითქმის თავისი კლასიკური ცეკვა აქვს. რა არის ინდური კლასიკური ცეკვა? ძალიან რთული ფენომენია, მე გეტყვის, შესასწავლადაც ძალიან რთულია. არც ისე სახუმარო თემა, როგორც მიაჩნიათ აქ ზოგიერთებს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად ხელოვნება, რომელიც 5000 წლის წინ დაახლოებით ესე იღებს სათავეს. რა გითხრა, ძირითადად ორ კომპონენტს ემყარება, ეს არის მიმიკა და ჟესტი და ასევე მუდრები, თითების კომბინაციები და იცი ეს შენ არაერთხელ ერთადაც გვინახავს ეს ცეკვები ჩვენ. უამრავი სხვადასხვა ემოციის გამოხატვა შეუძლია შემსრულებელს და საოცრებები შეუძლია სცენაზე გააკეთოს. მან შეუძლია მოყვეს ისტორია, რაღაცა კონკრეტული ისტორია მოუყვეს მაყურებელს.
ძალიან სასარგებლო რამეც ამ ყველაფერთან საინტერესოსთან ერთად ძალიან დადებითად აისახება ადამიანის ფსიქიკაზე, ადამიანის სხეულზე, თუნდაც პლასტიკის მხრივ და რა ვიცი, ბევრი დადებითი თვისება აქვს, ასე რომ მე ყველას ვურჩევდი, თუ კი ამ შესაძლებლობა იქნება, რომ ახლოს გაეცნოს ინდურ ცეკვას, კლასიკურ ცეკვას, თუმცა შენი ნებართვით აქვე მინდა კიდევ ერთი მიმართულება აღვნიშნო ინდური ცეკვის, ასე ჩვენთან განსაკუთრებით პოპულარული და გავრცელებული კინემატოგრაფიულ ცეკვა, ანუ ჩვენ რო ბოლივუდურ ცეკვას ვეძახით, ეს არის ის, რასაც ფილმებში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს, ძალიან ლამაზი სანახაობაა, ფაქტურად ერთგვარი სპექტაკლია და ერთგვარი შესაძლებლობა და საშუალება კომუნიკაციის ფილმის გმირებს შორის და იცი შენ რომ ყველა ფილმის გამოსვლის შემდეგ ყველას ჰიტი ფაქტიურად გავლენას, მთავარ გავლენას ახდენს ფილმის პოპულარობაზე. ესე რომ ბოლივუდური ცეკვა განსაკუთრებით მიყვარს და ეს არის ის, რასაც ჩვენი ჯგუფი, ჩემი ანსამბლი აკეთებს და რასაც ამდენი წელია მემსახურებით. ინდურ ტრადიციულ სამოსზე სარიზე რას გვეტყვით? ინდოეთი სამოსის მხრივაც, ტრადიციული სამოსის მხრივაც გამორჩეულია ეს ქვეყანა ამ მხრივაც, იმიტომ რომ ტრადიციული სამოსი ფაქტიურად უმრავლეს ქვეყნებში ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მუზეუმის ექსპონატი, ჩვენთანაც ასია, მას მხოლოდ ტრადიციული ცეკვების შესრულებისას თუ ნახავთ სცენაზე, მაგრამ ინდოეთი ამ მხრივაც განსხვავებულია. ყოველდღიურობაშიც კი თქვენ ქუჩაში შეხვდებით ადამიანებს, მამაკაცსაც, ქალბატონსაც ტრადიციულ სამოსში ჩაცმულს. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ნამდვილად სარია და ერთ-ერთი ყველაზე ლამაზიც, ასე ვთქვათ, ვიზუალურად. ეს არის, როგორ ვთქვა, 5-დან 7 მეტრამდე ნაჭერი, რომელსაც კანზე ისე მოხერხებულად იხევს ინდოელი ქალბატონი და იმდენად მოხერხებულად ატარებს, რომ ძალიან ლამაზი სანახავია, ძალიან კარგად უსვამს ხაზს ქალბატონის სხეულის სილუეტს. არის სხვადასხვანაირი არსებობს სხვადასხვა შტატში, სხვადასხვა ორნამენტებით, სხვადასხვანაირად გაწყობილი. მეცაც გეტყვი თავის ადრეულ საწყისებში სარი უნდა ყოფილიყო უბრალოდ ყოველგვარი ნაკერის გარეშე. დღესაც სხვადასხვა კრიშნაიდები, ვაიშნავები ატარებენ მხოლოდ და მხოლოდ ნაჭერს, მას არანაირი ორნამენტი არ უნდა ქონოდა და საერთოდ ძაფი არანაირად შეკერილი არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ ეხლა დროსთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიცვალა. სარისთან ერთად კიდევ ერთი პატარა დეტალია, იცი ეს ჩოლი, ასე ვთქვათ, პატარა ტოპი, იგივე ნაჭრისგან იკერება უმეტესწილად და რა თქმა უნდა, მორთულია ორნამენტებით და ეს ორი ერთად შეადგენს მთლიან, ასე ვთქვათ, კოსტიუმს. რომელ ინდურ დღესასწაულს გამოარჩევდით? ძალიან ბევრი დღესასწაული უკვე სხვათა შორის მე არ ვარ სერიალების მოყვარული და არ უყურებ სერიალებს, მაგრამ სერიალებმა ერთი კარგი საქმე ნამდვილად გააკეთა. ფაქტიურად სერიალებით ადამიანებმა გაიგეს ყველაფერი ინდოეთის შესახებ, ინდური კულტურის, ინდური ტრადიციების შესახებ. დღესასწაულების სამზარეულო და რადგან ეხლა დღესასწაულებზე მოაყოლე ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, გავრცელებული ფილმებში, სერიალებში, ვიცით ყველამ ეს არის ჰოლის დღესასწაული. ზოგადად ყველა ინდური დღესასწაული ემყარება ლეგენდას სიკეთეზე, სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების, სინათლის სიბნელეზე გამარჯვების. ჰოლის დღესასწაული ვიცით ყველაზე მეტად ეს არის ფერების, სიყვარულის, გაზაფხულის დღესასწაული, ბევრი სახელწოდება აქვს და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დღესასწაულია. ალბათ იმიტომ, რომ პოპულარული ახალგაზრდებში განსაკუთრებით, ალბათ იმიტომ, რომ ძალიან დიდ თავისუფლებას ანიჭებს ეს დღესასწაული ადამიანებს, ინდოეთი იცი შენო ეს არის გარკვეული შეზღუდვები არის აქვს ამ ქვეყნის მოსახლეობას, მაგრამ ამ დღეს ყველა ერთნაირად თავისუფალია, ყველა ერთნაირად ბედნიერია, შეუძლია ყველა რელიგიის წარმომადგენელს, ნებისმიერი სოციალური ფენის წარმომადგენელს, მიულოცოს ერთმანეთს, გააფერადონ ერთმანეთი ფერადი საღებავით და უსურვონ ბედნიერება. ხოლო იცი რომ ჩვენთან ყოველ წელს აღინიშნება, სხვათა შორის პირველმა აღნიშნეთ ჩვენ 2012 წელს, გახსოვს ალბათ. გარდა ამისა, ძალიან პოპულარულია ჩვენთან დივალის დღესასწაული, ეს არის სინათლის, ცეცხლის დღესასწაული, ესეც აღინიშნება ჩვენთან. ეს არის დღესასწაული, როდესაც ძალიან
ძალიან ბევრი ფეირვერკი, ძალიან ბევრი ანთებული სანთი, სპეციალური დიალამპები არის, რომელსაც ანთებენ სახლებში, ოფისებში, ქუჩებში და თვლიან, რომ რაც უფრო მეტი სინათლე იქნება მათ ჭერქვეშ, ქალღმერთი ლაქშმი, წარმატების, ბედნიერების მომტანი ქალღმერთი აუცილებლად ესტუმრება მათ სახლს და აუცილებლად მოუტანს ბედნიერებას და წარმატებას მოკლედ. Ну, არის კიდევ ბევრი, მაგალითად, ნავრატლის დღესასწაული, ეს უფრო რეგიონალური დღესასწაულია, გუჯარატშია განსაკუთრებით პოპულარული. ინდოელები ჩვენთანაც აღნიშნავენ ამ დღესასწაულს, ძალიან ლამაზი სანახაობაა წრეზე ცეკვებით და რა ვიცი, ბევრია, შორს აგვიყვანს ალბათ ყველა რო ჩამოვთვალოთ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართლაც ზღაპრული დღესასწაულები აქვთ ინდოელებს. ყველას საინტერესო და ლამაზი. ქალბატონო ნინო, თქვენ არაერთი ჯილდო გაქვთ მიღებული. აი აქაც კი ვხედავთ, რომელს გამოარჩევდით? ეს იგივეა, ეხლა დედას რო უთხრა შვილებს გამოარჩიო, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ყველაზე დიდი ჯილდო ჩემთვის ის ბედნიერი დღეებია, ის ბედნიერი მოგონებებია, რომელიც იყო რა თქმა უნდა ამ 14 წლის მანძილზე. ჯილდო, სიგელი, სერტიფიკატი, დიპლომი, ეს ყველაფერი ალბათ მაინც არის რაღაცა სიმბოლურად, რაც გახსენებს მერე იმ განვლილ, რაღაცა წარმატებულ დღეს, ბედნიერ დღეს. ხო, ну თუ მაინც და მაინც უნდა ჩამოვთვალოთ, აქ არის უმრავლესობა მათგანი, ბევრი მათგანი შენახული მაქვს, იმიტომ რომ ამ ერთ პატარა ოთახში შემომაგდეს, ასე თქვა და მან დაეტიო, ესე მithles შენ ინდოეთითო, ამიტომ ზოგიერთი მათგანი არ მაქვს გამოფენილი. განსაკუთრებით ალბათ გამოვარჩევდი მაინც პირველიდან დავიწყებ. ლაქშმის დაარსების პირველ წლებში სომხური დღეები იყო თბილისში და მაშინ მივიღეთ პირველი სერტიფიკატი, დიპლომი უფრო სწორედ და სერტიფიკატიც. შემდგომ ძალიან ბევრი არის თანამშრომლობით უნივერსიტეტებთან, სადაც ინდოელი სტუდენტები სწავლობდნენ, მომზადებით რაღაც დღესასწაულებს. განსაკუთრებით ძვირფასია ინდოეთში მიღებული სერტიფიკატები, დიპლომები, ჩემს სახელზე, ლაქშმის სახელზე, ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მე არასდროს არ ვყოფ ამ ორ რაიმეს ერთმანეთისგან, ლაქშმის წარმატება მიმაჩნია ჩემ წარმატება, ჩემი თუ რაიმეს მივაღწიე ლაქშმის უკავშირდება. და განსაკუთრებით კიდე ერთი მინდა გამოვყო, მათური დიქსიტი არის ასეთი ბოლივუდის დივა, რომელსაც ჰქონდა კონკურსი, მოკეთ აღარ გავაგრძელებ ბევრს და პირველი ტური გადავლახეთ და მაშინ გამოგვიგზავნა ქალბატონმა მათურიმ თავის ხელმოწერით. ასე რომ ბევრია მოსაგონარი, ამ 14 წლის მანძილზე მართლა ბევრი დაგროვდა. მე მინდა შევეხო აი ამ ინდურ ქანდაკებებს აუცილებლად, აი რა მათგანი ხო აქ მცირედი ნაწილი მაქვს, მაგრამ ეს არის განეშა, სპილოს სახით ღმერთის ქანდაკება, ეს არის ჰანუმანი, მაიმუნის ღმერთი, ესე მარტივად რო ვთქვათ. ეს უკვე ცალკე თემა, რათას და კრიშნას ქანდაკება, ასე ვთქვათ, რათა და კრიშნას სიყვარულის ისტორია უკვე ყველამ იცის, მე მგონი საქართველოს სხვათა შორის ჰოლის დღესასწაულიც ერთ-ერთი ლეგენდა, ჰოლის დღესასწაულის წარმოშობის სწორედ მათ სასიყვარულო ისტორიას უკავშირდება. აქ არის უკვე ლაქშმის წარმატების, ბედნიერების მომტანი ქალღმერთის ქანდაკება მეორეც იგივეა და აქაც რათა და კრიშნა, რა ვიცი, აქ რაც არის, ეს არის. მართლაც რომ ძალიან საინტერესოა თვითონ ინდოეთი, მათი ტრადიცია, კულტურა, მე ძალიან ხმა ბავშვობიდან მიყვარს ეს ყველაფერი. და წლებია ხარია, რომ დღევანდელ თემად კიდევ ერთხელ გამეორდები ინდოეთი აერჩიე. და ვფიქრობ, რომ სწორი არჩევანი გავაკეთე. ნამდვილად. ქალბატონო ნინო, ამით დაგემშვიდობებით. მართლა ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. მართლა ძალიან უსაყვარლესი და უკარგესი ადამიანი ხართ. მადლობა ჩემო კარგო, იგივეს კი. მადლობა. მადლობა თქვენ.